გორში ღვინის ფესტივალი გაიმართა. შადრევნის სკვერში შეკრებილებს შესაძლებლობა ჰქონდათ დაეგემოვნებინათ ქართული ღვინის მრავალფეროვანი ასორტიმენტი, დაეთვალიერებინათ მარნები და მონაწილეობა მიეღოთ სხვადასხვა გასართობ ღონისძიებებში. შადრევნის ტერიტორიაზე მოეწყო ცეკვისა და მუსიკის მასტერკლასებიც. ღონისძიება კი თბილისის ბიგ ბენდის კონცერტით დასრულდა. ცნობისთვის, საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით 9-დან 15 ოქტომბრამდე მთელი საქართველოს მასშტაბით აღინიშნება ახალი ყოველწლიური ფესტივალი ღვინის დღეები საქართველოში. ეს გორში გაიმართა ღვინის ფესტივალი, რაც ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ ანსა და სამკერვალო სახელოსნომ. დაინტერესება ძალიან დიდია და წარმოვადგინეთ ჩვენი პროდუქცია, ხელნაკეთი აქსესუარები. ეს არის ბარნაულების საოჯახო ღვინო, წარმოვიდეთ ორი სახეობის ღვინოს, თეთრი მშრალი და წითელი მშრალი. ძალიან საინტერესოა და ძალიან სასიხარულო ესეთი დღეები და მას პოპულარიზაციისთვის მნიშვნელოვანი. დღეს ჩვენ მოგვიწვიეს საქარო, ეს ტრადიცია შეგვესრულებინა. მე რაც მავალია ვასრულებ თათარას, ვაკეთებ ჩურჩხილას, ვავლებ. ასევე სხვა ყველაფერი, შოთის პური ჩხება, ბურძენი იწურება საწნახელში. თითქმის ნახევარზე მეტის თუ ბავშვებმა გავლე ყველა მოწმეა.